დილამშვიდობისად გამოვჩდი სად დავიკარგეთ და შრომაში ყველაფერი მეც იდეალურად ახლა არის დილის 6 საათი და გარბაში გავდივარ მოსწავლეებთან ყველაფერი ერთად ისე გადაება რომ უბრალოდ არ შემიძლია რომ ვარჯიშები და ეს ყველაფერი გადავიღო ხოლმე ფორმა ის იდეალური ძალიან ბევრი რამე შევცვალეთ რომელზეც აუცილებლად ვისაუბრებთ და ვფიქრობ ძალიან კარგად მიდის ჩვენი მზადება. Პირველი რაღაცა საკუთარ სხეულს მოვარგე, შევისწავლე და მივხვდი რა როგორ გამეკეთებინა და იდეალურად იმუშავა. და არ დამჭირდა რაღაც ისეთი ტესტები, რომელიც სხეულს ოდი მოქმედებდა. პირიქით ვიპოვე ის, რაც სხეულს შედებოდა. და ნენელა ყველაფერს მოგიყვებით. პირველ რიგში გეტყვით რომ ინტენსიური კარდიოები შევამცირე, რადგან ძალიან ცლიდა გლიკოგენისგან და სხვადასხვა კარდიოს გადავედი და ამას საგიხსნით რატომ და რა არის. და კვებაც ოდნავ შეცვლილი არის კი. რაღაც ნიუანსებია, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ ეტაპზე ჩემთვის. ნელა ამასაც გაგაცნობთ. ახლა მივდივარ დარბაზში, ვიმუშავებ და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი. და დღის ყველაზე გემრიელი კვება. ეს არის ბრინჯის კრემი. შეგიძლიათ ბრინჯით გააკეთოთ, ანუ უბრალოდ პირდაპირ ბრინჯის კრემი იყიდოთ. უბრალოდ ბრინჯის კრემი არც თუ ის იაფია და ბევრგან ვერ იშოვით, შესაბამისად გირჩევდით ჩემი რეცეპტი, რომელიც მიდევს ის გამოიყენოთ. საბოლოოდ ესეთი გამოგვივიდა, ძალიან თხილია, ძალიან გემრიელი. ასე რომ ვისაც ბრინჯის კრემი ძალიან მოგწონთ და უცხოებს უყურებთ და ისურვებთ გაქვთ რომ გააკეთოთ და რაც ჩამოუთვალეს ბენეფიტები მიიღოთ, შეგიძლიათ თქვენითაც გააკეთოთ. ასე რომ იდეალური ვარიანტი. მოგლეთ. ძირითადად ეს სტილში მომიწევს ის ბოლო ვიდეოები რომ ჩავწერო ჩემპიონას მორჩევით, რადგან არც ენერგია არ არის. არც დრო არ არის, იმისი რომ ეს პროფესიონალური კადრები შემოგთავაზოთ. დილით მუშაობდი, სწავლები მყავდა. მე შუალედი მაქვს ხოლმე, ისევ საღამოთი უნდა მივბრუნდე, რომ კიდე მოსწავლეები მყავს. შესაბამისად ამ შუალედში ვივარჯიშე. ორი კვებით. მეორე კვება მქონდა ბრინჯის კრემი. თითქოს ნახშირწყლოვანი კვება მაქვს ხოლმე. მარტივად რომელიც გადამუშავდება. და მე კარგად მოვარჯიშოს, რადგან მეორე კვების ვერ მიწევს. იდეალური არის მეორე კვების მერე ვარჯიში. შესაბამისად ეხლა მოვარჯიშე ვარჯიშს. ზურგი მქონდა. კიდე ერთ ზურგი დამჭი შეჯიბრამდე. ვარჯიშები ისეთი არაფერი, ენერგია არის ძალად სასტვისი არის. რთულია, ძალიან რთულია მენტალურად რომ ამ ყველაფერს გაუძლო, მაგრამ სხვა გზა არ არის. შესაბამისად ეხლა იმ ეტაპზე ვართ რომ ყოველ დღე არის მნიშვნელოვანი თუ რას გავაკეთებთ. დღეს ფორმა იყო ძალიან მაგარი, შევცვალე რაღაცა როგორც გითხარით და ძალიან კარგი მოქმედა. მაგნეტისური კარდიო შევამცირე მაქსიმალურად, რადგან ბევრად ფიტავდა და დაბალ ინტენსიურზე გადავედი. რომ გლიკოგენი ბევრად შევინარჩუნო კუნთებში და დიდხანს. და ზეგმიწევს უკვე ჩატვირთვა. ფორმა მე მომწონს ძალიან. მიუხედავად იმისა, რომ მაინც გამოფიტული ვარ. ფორმა მაინც კარგია. ეხლა გვაქვს მესამე კვება, კარტოფილი ფილე და ნუ აქ კრეატინი, გლუტამინი, კოლაგენი. ასე რომ ეს არის რეჟიმი იდეალური, მენტალური მდგომარეობა ცოტა რთული. ასე გამოიყურება ჩვენი კვება. იდეალური, გემრიელი, ყველანაირად მისაღებია ჩემთვის ამ ეტაპზე ეს კვება. დიდხარით ადვილი არ არის.
რთულია, უფრო რთულდება ყოველ დღე, მაგრამ ცოტა დარჩა ძალიან. კვირა და ნახევარში უკვე გავფრინდებით დაახლოებით. ასე რომ მნიშვნელოვანი დღეებია, რომელიც უნდა გავუძლოთ. ერთხელ ორჯერ არ გამიკეთებია ეს. ასე რომ მაქსიმალურად ვეცდები ჩემი მენტალური სიძლიერე გამოვაჩინო აქ. მომხრივ ჯერ ვერაფერზე ვიფიქრობ. რაც გასაკეთებელი გავაკეთე. რეგისტრაცია საერთოდ ყველაფერი მოგვარებულია. ერთ-ერთი არის ის რომ უნდა გავყვეთ ჩვენს გეგმას ისე როგორც საჭიროა. დანარჩენს მერტი დაგვანახებს და გვიჩვენებს სწორ გზას და რა თქმა უნდა იმას რაც ვიმსახურებთ. შრომა არ გვეზარება, ვიშრომებთ ბოლომდე და დავინახავთ თუ რას გამოიღებს საბოლოოდ ეს შრომა. მეტი არაფრის დამატება არ შემიძლია ამ ეტაპზე. ახლა უბრალოდ უნდა მივირთვა, გავაგზავნო რეჟიმი. კვებები კიდე ბევრი გვაქვს, დღეს 6 კვება გვაქვს ჯამში და კიდე 3 დაგვრჩა. საღამოთი მუშაობა და შემდეგ რა თქმა უნდა საორჩო დღეები წინ არის, რთული დღეები წინ არის, მაგრამ უფრო რთული დღეები უკვე გადავლახეთ. ასე რომ ვისიამოვნოთ და ვეცადოთ ჩვენი გზა არ დავკარგოთ.